ჩვენისთანა ბედნიერი, განა არის სადმე ერი. პრეზიდენტად უწიგნური თვითონ ხალხი წიგნიერი. ქვეყანა კალმით ნახატი, პერსპექტივით მშვენიერი, მაგრამ ყველა უბედური, ერთი კაცი ბედნიერი. მარტო ის არისუ მანკო დანარჩენი მანკიერი. ხალხს ვინ ჩივის მთლად ბოლომდე ზაბრაც არ ყავს მადლიერი. ვისაც უნდა ყველა ძარცვავს, არ არსებობს ბარიერი. ჩემო კარგო საქართველო, რა ხარ ასე განიერი? კადრებს მისებურად არჩევს, მიდგომა აქვს გონიერი. პარლამენტში ხვდები თუ ხარ, უჭკუო და ღონიერი. როგორ მიყვარს ჩემი მერი, სარდალი თუ პრემიერი. ჩუმად ცოდვის ჩამდენი და ხალხში პირჯვრის გადამწერი. თუ გსურს შენი შვილი გახდეს პრემიერი ანდაც მერი, ადექი და შუბლის ძარღვი აკვანშივე გადაჭერი. მაშ ვინ შევცდით და მივქარეთ ქვეყნის ჩავაბნელეთ ფერი, ანგელოზის იმიჯით რომ ავირჩიეთ ლუციფერი. სულ საკნებში გამოგკეტა უწესო თუ წესიერი. კიდე კაი ხალხად გთვლის და არ გვაკადრა ვოლიერი. ამ დროს ერიდან მშიერი, უკვე ვეღარც ღონიერი, 12 წლის წინათ ჭამა ბოლოს რაღაც ნოყიერი. დღემდე ვერ გაგვირჩევია, ვინ მოყვარე და ვინ მტერი. როგორც ჩანს, გამოცდილებამ ვერ გვასწავლა ვერაფერი. მადლიერის უმადური, უმადურის მადლიერი, ჩვენისთანა ნიჭიერი, გადაშენდა ყველა ერი. პროტესტის დროს არსად მდგომი, ფეისბუქზე ბრგე და ლომი, ყველაფერზე ტაშის მკვრელი და ერთობის არ შემკრელი. დასავლეთის ასე მგბობი, თან ვიზაზე რიგში მდგომი. გავაძღეთ და გავამდიდრეთ ჭკუასუსტი და მშიერი. ჩვენისთანა ლმობიერი, განა არის სადმე ერი. არსად სუფრა, არც ქეიფი, არც მრავალ, არც ჟამიერი. იმ იერში გაგვიმართლებს თუ არ ვარგა ამიერი. მახსოვს ადრე დავრფრინავდით, ლამის ცას ავხადეთ ჭერი. დღეს ორნი ვართ ქვეყანაზე, ჩვენ და ფსკერი, ჩვენ და ფსკერი. გადაცემის სპონსორია Village 11, ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური, მსუბუქი ფორმულა შენი კანისთვის. Village 11, კორეული ხარისხი PSP-ში. გადაცემის სპონსორია ბაზარი, ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.